Արչենებამ და ორი დღით ადრე მთავრობის ხდომა გაიმართა, სადაც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ყობახიძემ ქართული ოცნების სამთავრობო გუნდის ეკონომიკურ და სხვა სახის მიღწევებზე ისაუბრა და სამომავლო გეგმებზეც გაამახვილა ყურადღება. მისი თქმით, 2024 წელს რთველმა წარმატებით ჩაიარა. გაიზარდა ბიუჯეტი და ეკონომიკური ზრდისა თუ სტაბილურობის თვალსაზრისით. საქართველოს დადებითი მაჩვენებლები აქვს. Premier მასებე ისაუბრა წინა საარჩევნო გარემოზე და თქვა, რომ არჩევნები მშვიდ ვითარებაში ჩატარდება. Მანვე ყურადღება გაამახვილა ევროინტეგრაციის პროცესზე, რომელიც ევროკავშირის სტრუქტურების შეფასებით საქართველოს მთავრობის ანტიდემოკრატიული ნაბიჯების გამო შეჩერებულია. Პრემიერმა თქვა, რომ ევროინტეგრაციის პროცესი განახლდება და საქართველო ნაგეს რვალდებულებებს შეასრულებს. Ჩვენ ყოველთვის გადაჭარბებით ასრულებდით ხოლმე იმ პროგნოზს, რომელსაც წარადგენდა საერთაშორისო სავალუტო ფონდი. ახაც დარწმუნებული ვართ, რომ ჩვენ ეკონომიკური ზრდა იქნება იმასე მაღალი ცკი, ვიდრე ეს არის პროგნოზირებული საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ. ჩვენ გვაქვს ამისათვის გაწერილი ძალიან კარგად განაზრებული პროგრამა, რომლის მიხედვითაც 2028 წლისთვის 130 მილიარდს გადააჭარბებს ქვეყნის ეკონომიკა. ამისთვის არის გათვალისწინებული კონკრეტული პროგრამები, კონკრეტული პროექტები და დარწმუნებული ვართ, რომ ამ მიზანს ჩვენ წარმატებით შევასრულებთ. Ასევე მინდა შევეხო რთველის თემას. Ძლევანდელი რთველი იყო, ძალიან წარმატებული, ჰქონდა რეკორდული უპრეცედენტო შედეგები. Ამისთვის მადლობა მინდა გადაუხადო გარემოსათვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრს. ამიუღედ გადაწყვეტილება იწის სისტემური რეგისტრაციის გაგრძელების შესახებ, არიან მოქალაქეები, რომლებმაც ჯერ ვერ მოახერხეს მიწის დარეგისტრირება და მათ ექნებათ საშუალება სრულიად უფასოდ 2025 წლის ბოლომდე დაირეგისტრირონ კუთვნილი მიწის ნაკვეთები. კიდევ ერთხელ მადლობა იუსტიციის მინისტრს ამ ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივისთვის. Ასევე გვაქვს მნიშვნელოვანი ინიციატივები ჯანდაცვის მიმართულებით. აქ მივიღეთ ჩვენ ერთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომლის მიზანი იქნება პაციენტთათვის სამედიცინო სერვისებზე წვდომის გაუმჯობესება და ასევე სამედიცინო პერსონალისთვის და კლინიკებისთვის განაზღვრების უფრო მეტად სამართლიანი პირობების დადგენა. ჩვენი ეკონომიკა, ჩვენ გვაქვს ამბიციური გეგმა, რომლის მიხედვითაც ეკონომიკა 130 მილიარდ ლარამდე უნდა გაიზარდოს. ამისათვის არის კიდევ ერთხელ ვეთქვი, რა თქმა უნდა, მშვიდობა აუცილებელი და ქვეყნის სტაბილური განვითარება. ჩვენი ამბიციური მიზანია 2030 წლისთვის ქვეყანა გახდეს ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი ქვეყანა და ამისათვის ყველა პირობა იქნება მომზადებული და საქართველო იქნება ყველაზე მეტად მზად ევროკავშირში ინტეგრაციისთვის 2030 წელს. ყველა თვალსაზრისით, როგორც ვალდებულების შესრულების კუთხით, ასევე ეკონომიკური წინსვლის და ზოგადად ქვეყანაში არსებული მდგომარეობის თვალსაზრისით, იქნება ეს დემოკრატია, ადამიანის უფლებები თუ ნებისმიერი სხვა ასპექტი, რაც არის დაკავშირებული ქვეყნის განვითარებასთან.